მე ტარიუსი უფლებამოსილია დაადასტუროს მისთვის ან მისი თანდასწრებით სხვა პირისათვის დოკუმენტის გადაცემის დრო. ნოტარიუსი ვალდებულია დაადგინოს დოკუმენტის გადაცემისა და დოკუმენტის მიღების პირადობა და მიუთითოს რა წესით მოხდა დოკუმენტის გადაცემა. დოკუმენტის გადაცემის დროის შესახებ ნოტარიუსი გასცემს მოწმობას, რომელშიც უნდა მიუთითოს დოკუმენტის გამცემ და მიმღებელთა სახელი და გვარი, დაბადების თარიღი და ადგილი, საცხოვრებელი ადგილი, პირადი ნომერი, იმ დოკუმენტის რეკვიზიტები, რომლის საფუძველზედაც დადგინდა პირთა ვინაობა, გადაცემული დოკუმენტების დასახელება და მათი რეკვიზიტები. ნოტარიუსი აგრეთვე უფლებამოსილია დაადასტუროს, რომ პირი ცოცხალია, თუ ეს პირი პირადად წარდგა ნოტარიუსთან. ნოტარიუსი ვალდებულია გასცეს მოწმობა, რომელშიც უნდა მიუთითოს ცოცხალყოფილ პირის სახელი და გვარი, დაბადების თარიღი და ადგილი, სქესი, საცხოვრებელი ადგილი, პირადი ნომერი, იმ დოკუმენტის რეკვიზიტები, რომლის საფუძველზედაც დადგინდა პირის პირადობა. იმ შემთხვევაში, თუ სანიტარულ მოქმედებათა შესრულების წესის შესახებ ინსტრუქციით დადგენილ შემთხვევაში მითითებული პირი არ არის სრულწლოვანი, მაგრამ მას აქვს პირადობის მოწმობა, ანუ ის პირი, რომელიც ითხოვს ცოცხალყოფნის ფაქტის დადასტურებას, არ არის სრულწლოვანი, მაგრამ აქვს პირადობა, პირადობის მოწმობა ან პასპორტი, ნოტარიუსი უფლებამოსილია სანიტარულ მოქმედებაში ასრულოს არასრულწლოვანი პირის მშობლების სხვა კანონის მიერ წარმომადგენლების მონაწილეობის გარეშე. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ პირი არ არის სრულწლოვანი და ამასთანავე მას არ აქვს პირადობის მოწმობა ან პასპორტი, ნოტარიუსი მოქმედებას ასრულებს მხოლოდ არასრულწლოვანი პირის ერთ-ერთი მშობლის სხვა კანონის მიერ წარმომადგენლის მონაწილეობით. საკანონმდებლო ინოვაციას წარმოადგენს აგრეთვე ნოტარიუსის მიერ ნიჭის საჯარო შეთავაზების უფლება, რომელიც აღნიშნული ცვლილება სანიტარულ მოქმედებათა შესრულების წესის შესახებ ინსტრუქციაში განხორციელდა 2011 წელს და ნოტარიატის შესახებ საქართველოს კანონის 28 მუხლის მეოთხე პუნქტის საფუძველზე ნოტარიუსს აქვს ნიჭის საჯარო შეთავაზების უფლება. ნიჭის საჯარო შეთავაზების უფლებიდან გამომდინარე ნოტარიუსი ასევე უფლებამოსილია გაუწიოს კონსულტაცია დაინტერესებულ მხარეს. ნიჭის საჯარო შეთავაზება ხდება საჯარო სამართლის იურიდიული პირის, ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს და საჯარო სამართლის იურიდიული პირის საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ელექტრონული საშუალებების გამოყენებით. ნოტარიუსი გარდა ზემოთ აღნიშნული ფაქტებისა აგრეთვე ადასტურებს სხვა ფაქტებს. იგი უფლებამოსილია გასცეს მოწმობები იურიდიული პირების არსებობის, ადგილსამყოფელის, წარმომადგენლის იურიდიული სტატუსისა და სხვა გარემოებების შესახებ. საჯარო რეესტრის, სამეწარმეო რეესტრის მონაცემების საფუძველზე, აგრეთვე საჯარო რეესტრში, სამეწარმეო რეესტრში არსებული სხვა მონაცემების შესახებ. მოწმობაში უნდა მიეთითოს, რა დოკუმენტის საფუძველზე გაიცა მოწმობა და უნდა აღინიშნოს ამ დოკუმენტის სრული რეკვიზიტები. ნოტარიუსი უფლებამოსილია დაამოწმოს ელექტრონულ საჯარო მონაცემთა ბაზებიდან ამონაბეჭდების შესაბამისობა ამ ელექტრონულ ბაზებში დაცულ მონაცემებთან. ნოტარიუსი აგრეთვე ადგენს აქტს დოკუმენტის სხვა პირისათვის გადაცემის შესახებ. დაინტერესებული პირის მოთხოვნით ნოტარიუსი იღებს დოკუმენტს მესამე პირისათვის გადაცემის მიზნით და ამის შესახებ საჯარო აქტის ფორმით ადგენს შესაბამის დოკუმენტს, სანოტარო აქტს მესამე პირისათვის დოკუმენტის გადაცემის შესახებ. ამ დოკუმენტს თან დაერთვის მესამე პირისათვის გადასაცემი დოკუმენტის დედანი ან დამოწმებული ფოტოასლი. თუ ფოტოასლის დამოწმება შეუძლებელია ტექნიკური მიზეზების გამო, მაშინ სანოტარო აქტში სიტყვასიტყვით უნდა აისახოს გადასაცემი დოკუმენტის ტექსტი. დოკუმენტში აისახება მესამე პირის ვინაობა, ანუ პირი, ვისაც უნდა გადაეცეს დოკუმენტი. დოკუმენტის გადაცემის წესი, ეს იქნება საფოსტო გზავნილი, პირადად ჩაბარება თუ სხვა. დოკუმენტში შეიძლება აისახოს აგრეთვე დოკუმენტის მესამე პირისათვის გადაცემის საფუძვლები და საქმესთან დაკავშირებული სხვა გარემოებები. გადასაცემი დოკუმენტის გაცხადებული დოკუმენტის გადამცემის მიერ. ამასთანავე ნოტარიუს არ ევალება ამ განცხადებების ნამდვილობის შემოწმება. დოკუმენტს ხელს აწერს დოკუმენტის გადამცემი და ნოტარიუსი. თუ ნოტარიუსი პირადად გადასცემს ადრესატს დოკუმენტს, დოკუმენტის მიმღები ვალდებულია დოკუმენტზე მიღების დასტურად მოაწეროს ხელი და დაუსვას დოკუმენტის მიღების თარიღი და ზუსტი დრო.
ამ ფაქტს ნოტარიუსი ამოწმებს მინაწერით, თავისი ხელმოწერითა და ბეჭდის თასმით, თუ ადრესატი უარსაცხადებს დოკუმენტის მიღებაზე, ამის შესახებ ნოტარიუსი აკეთებს შესაბამის აღნიშვნას დოკუმენტზე. დოკუმენტის გადაცემის ან გადაცემის შეუძლებლობის შესახებ ნოტარიუსი გასცემს მოწმობას, რომელშიც უნდა მიეთითოს დოკუმენტის გამგზავნისა და მიმღების ვინაობა, დავალების საფუძვლები და შესრულების შედეგები. ნოტარიუსი ასრულებს ზემოაღნიშნულ მოქმედებას იმ შემთხვევაში, თუ კი ადრესატი არ არის საჯარო ორგანო ან საჯარო თანამდებობის პირი. თუ კი ადრესატი არის საჯარო ორგანო ან საჯარო თანამდებობის პირი, მაშინ ნოტარიუსს ეგრძალება აღნიშნული მოქმედებების განხორციელება. ნოტარიუსი აგრეთვე ამოწმებს თარგმანის სისწორე, ახდენს თარგმანის სისწორის სიზუსტის დამოწმებას. ნოტარიუსი ადასტურებს ერთიანიდან მეორე ენაზე თარგმანის სისწორეს, თუ ნოტარიუსმა იცის ორივე ენა. იმ შემთხვევაში, თუ ნოტარიუსმა არ იცის ის ენა, რომელზედაც თარგმნილია დოკუმენტი, ნოტარიუსი ამოწმებს მხოლოდ თარგმანის სისწორეს, სიზუსტეს შესახებ თარგმანის განცხადებაზე ხელმოწერის ნამდვილობას. ნოტარიუსი ვალდებულია დამადასტურებელ ფორმულაში მიუთითოს, რომ იგი ამოწმებს მხოლოდ თარჯიმნის ხელმოწერის ნამდვილობას. დოკუმენტის დედანს, ანას, უნდა დაერთოს თარგმანი, თარგმანს ხელს უნდა აწერდეს თარჯიმანი. დოკუმენტი უნდა აიკინძოს ინსტრუქციით დადგენილი წესით. თარჯიმანი ვალდებულია ნოტარიუსს წარუდგინოს თავისი კვალიფიკაციის დამადასტურებელი დოკუმენტი. კვალიფიკაციის დამადასტურებელი დოკუმენტის წარდგენა სავალდებულო არ არის, თუ თარჯიმანი აკრედიტებულია კომპეტენტური ადმინისტრაციული ორგანოს მიერ აპოსტილის ლეგალიზაციის მიზნებისათვის ოფიციალური დოკუმენტების სათარგმნელად. ნოტარიუსი ვალდებულია თარჯიმანი გააფრთხოს იმ პასუხისმგებლობის შესახებ, რაც დადგენილია არასწორი თარგმანის შემთხვევაში. ნოტარიუსის ფორმულაში მიეთითება გაფრთხილების ვალდებულების შესრულებისა და თარჯიმის კვალიფიკაციის შესახებ. თარჯიმის კვალიფიკაციის დამადასტურებელი დოკუმენტის ფოტოასლის დართვა თარგმანისათვის არ არის სავალდებულო. თუმცა შეიძლება, რომ დავუფროთ თარგმანს. ნოტარიუსი უფლებამოსილია კანონმდებლობით დადგენილ შემთხვევებში ან კრების ხდომის მონაწილეთა თხოვნით დაესწროს სამეწარმეო კომერციული და არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირების ამხანაგობის, მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანების ან სხვა ორგანიზაციული წარმონაქმნის დამფუძნებელ, აგრეთვე მართველ ორგანოთა კრების ხდომებს და შეადგინოს ოქმი კრების ხდომის მიმდინარეობისა და მიღებული გადაწყვეტილების, აგრეთვე კრების ხდომის ჩაშლის შესახებ. ოქმი უნდა შედგეს სანოტარო, იგივე საჯარო აქტის ფორმით და მას უნდა ჰქონდეს საჯარო აქტისათვის დადგენილი სავალდებულო რეკვიზიტები. გარდა აღნიშნულისა, ნოტარიუსი ვალდებულია ოქმში მიუთითოს კრების ხდომის ჩატარების ადგილი და დრო, დაწყებისა და დასრულების თარიღი, კრების ხდომის თავმჯდომარის საიდენტიფიკაციო მონაცემები, კრების საერთო მიმდინარეობისა და მიღებული გადაწყვეტილებები, ოქმის გაცემის თარიღი. ნოტარიუსი უფლებამოსილია წინასწარი ჩანაწერი კრების ხდომის ჩატარების შესახებ, კრების ხდომის შინაარსისა და გადაწყვეტილების მიზნების გარეშე სანოტარო რეგისტრში შეასრულოს კრების ხდომის ჩატარების დღესვე, ხოლო დოკუმენტი შეიძლება გაიცეს კრების ხდომის ჩატარების დღის შემდგომ დღეებში ნებისმიერ დროს. ნოტარიუსს ეგრძალება უარი განაცხადოს კრებაზე, ხდომაზე მომხარი ფაქტებისა და განცხადებების ოქმში შეტანაზე ნებისმიერი მოტივით. ნებისმიერი მოტივით, ამასთან იმ შემთხვევაში, თუ კრებაზე გაკეთებული განცხადებები აშკარად ეწინააღმდეგება ფაქტობრივ გარემოებებს, მაგალითად კრებაზე განცხადებული და ფაქტობრივ დამსწრეთა რაოდენობა, კენჭისყრისას დაფიქსირებულ მომხრეთა და მონაწილეთა რაოდენობა და სხვა მსგავსი, რომელთა აღქმა ნოტარიუს შეუძლია სპეციალური შემოწმების და ან დოკუმენტების შესწავლის გარეშე, ნოტარიუსი ვალდებულია ამის შესახებ თავისი შენიშვნები შეიტანოს კრების ოქმში და მიუთითოს, რომ ეს ინფორმაცია მისი უშუალო აღქმის შედეგია. ეს შენიშვნები შეტანა უნდა იქნას კრების ოქმის ბოლოს, კრების თავმჯდომარისა და ნოტარიუსის ხელმოწერამდე. ოქმის ხელსაწერს ნოტარიუსი და კრების თავმჯდომარე. თუ კრებამ დაამტკიცა წესდება ან ცვლილებები წესდებაში, ეს დოკუმენტი დანარჩენ სახით დაერთვის კრების ოქმს და მას ხელსაწერს კრების თავმჯდომარე და ნოტარიუსი. სხვა დანარჩენი ოქმს დაერთვის, თუ ამას მოითხოვს კრების თავმჯდომარე ან კრების ხდომის მონაწილე სხვა პირი ან თავად ნოტარიუსი. ოქმის უნდა დაერთოს ნოტარიუსისათვის წარდგენილი ყველა დოკუმენტი იმ სახით, რა სახითაც იგი წარედგინა ნოტარიუს დამოწმებული ან დამომოწმებელი ასლები, დედნები. ნოტარიუსი არ არის ვალდებული შეამოწმოს სააქციო საზოგადოების აქციონერთა საერთო კრებაზე დამსწრე აქციონერთა უფლებამოსილება, გარდა იმ შემთხვევისა, როცა გადაწყვეტილებას კანონმდებლობით დადგენილ წესით ერთპიროვნულად იღებს უფლებამოსილი აქციონერი აქციათა 75%-ზე მეტის მფლობელი.
იმ შემთხვევაში თუ კრების თავმჯდომარე ნებისმიერი მოტივი თუ არ საკადებს ხელი მოაწეროს კრების ხდომისა, ან სხვადასხვა მიზეზების გამო, როგორც არის დაპატიმრება, გარდაცვალება, ავადმყოფობა და სხვა, მას არ შეუძლია ოქმის ხელმოწერა, ნოტარიუსი ამის შესახებ აკეთებს აღნიშნავს ოქმისა და სანოტარო რეესტრში და ოქმის გასცემს მხოლოდ თავისი ხელმოწერით. ამგვარად გაცემულ ოქმს აქვს იურიდიული, ჩვეულებრივი იურიდიული ძალა. იმ შემთხვევაში თუ კრება გრძელდება რამდენიმე დღის განმავლობაში, მოთხოვნის შემთხვევაში ნოტარიუსი უფლებამოსილია დასრულებული სხდომის შესახებ გასცეს მოწმობა შუალედური ოქმი, ხოლო კრების ერთიანი ოქმი გაიცემა კრების დასრულების შემდეგ. თუ კრება არ შედგა ქორომის არარსებობის გამო დაინტერესებული პირის მოთხოვნით, ნოტარიუსი გასცემს მოწმობას კრების ჩაშლის ფაქტის დადასტურების შესახებ. მოწმობა გაიცემა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მოთხოვნა ნოტარიუსს წარედგინა კრების ჩაშლის დღეს და ამის შესახებ შესაბამისი ჩანაწერები გაკეთდა სანოტარო რეესტრში. ამ შემთხვევაში მოწმობა შეიძლება გაიცეს იმავე ან მომდევნო დღეებში. ნოტარიუსი უფლებამოსილია დაესწროს სამეწარმეო და არასამეწარმეო იურიდიული პირების მართველი ორგანოების კრებების ხდომებს, რომლებიც ტარდება კომუნიკაციის ელექტრონული საშუალების გამოყენებით და შეადგინოს ოქმი იმ შემთხვევაში, თუ პირდაპირი ელექტრონული კომუნიკაცია იძლევა კრებაში გადამწყვეტი ხმის უფლებით მონაწილე ყველა პირის და ნოტარიუსის ერთდროული პირდაპირი ვიზუალური კონტაქტის საშუალებას ტელეკონფერენცია და კრებაში მონაწილეთა პიროვნება ნოტარიუსისათვის ცნობილია ან შესაძლებელია მათი იდენტიფიცირება და პირადობის დადასტურება ინსტრუქციის დადგენილ წესით. ნოტარიუსი ვალდებულია ოქმში მიუთითოს იმ შესახებ, რომ სხდომა ჩატარებულია კომუნიკაციის ელექტრონული საშუალების გამოყენებით, ოქმს ხელსაწერს კრების თავმჯდომარე და მოწმე, რომელიც სრულად უნდა დაესწროს სხდომას. მოწმის დასწრება სავალდებულო არ არის, თუ ხორციელდება სანოტარო მოქმედების ჩაწერა ვიდეო ფაილის სახით. იმ შემთხვევაში, როცა ნოტარიუსთან წარდგენილი იქნება სამეწარმეო და არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირების მართველი ორგანოების კრების ხდომის ოქმი, ნოტარიუსი ადასტურებს ხელმომწერი პირების ხელმომწერის ნამდვილობას ამის სანოტარო მოქმედებათა შესრულების წესის შესახებ ინსტრუქციის დადგენილ წესით. სპეციალური სავაჭრო დაწესებულების ან სპეციალისტის მოთხოვნით ნოტარიუსი აგრეთვე უფლებამოსილია დაესწროს აუქციონს და შეადგინოს ოქმი აუქციონის მიმდინარეობისა და შედეგების შესახებ. აუქციონის ოქმის ხელსაწერს აუქციონატორი სპეციალისტი და ნოტარიუსი. დასაშვებია ოქმზე აუქციონში მონაწილე სხვა პირთა ხელმოწერაც. რაც შეეხება ნოტარიუსის კონსულტაციას, დაინტერესებული პირის თხოვნით ნოტარიუსი გასცემს სავართებულ კონსულტაციას ზეპირიანი წერილობითი ფორმით. სამართლებრივი კონსულტაცია, რომელიც არ არის დაკავშირებული სანოტარო მოქმედების შესრულებასთან და რომისათვისაც დაინტერესებულ მხარეთა შეთანხმებით ნოტარიუსი იღებს საზღაურს, რეგისტრაციაში ტარდება სანოტარო რეესტრში. საზღაური სამართლებრივი კონსულტაციისათვის, რომელიც საქართველოს კანონმდებლობით არ არის განსაზღვრული, საზღაურის ოდენობა განისაზღვრება ნოტარიუსსა და დაინტერესებული პირის შეთანხმებით. შეთანხმება შეიძლება შედგეს როგორც წერილობითი, ასევე ზეპირი ფორმით. შეთანხმებული საზღაურის ოდენობა აისახება სანოტარო რეესტრში. დღევანდელი ლექციის თემა სულ ეს იყო. წარმატებებს გისურვებთ ლექციის მომდევნო.